Aș aris gegmebze da, dacă gegmu să interesează proiecte bze unde avise. Tornicare i juadze, ikneba chveni stumarei, ispida pireter shemogvirtteba da mastan misaubreb takhal proiecte bze. Mogesalmobit batan tornike, madloba rom daqtaqtit interviuze. Საღამშვიდობის კაბატონო მაგდა ბატონო გიორგი მიესალმები თქვენს ტელემაყურებელს. მოდით დავიწყოთ პროექტებით რომელიც უნდა განხორციელდეს მიმდინარე წელს აჭარაში. წელი ახლა დაიწყო, ბიუჯეტი 9 მილიარდზე მეტია. საინტერესოა მთავარი პრიორიტეტები რა იქნება, რასაც აჭარის მაცხოვრებლები ნახავენ და როგორ არის გადანაწილებული ზოგადად ბიუჯეტი და როგორ არის გადანაწილებული პრიორიტეტები. Cel spirul ăla de autonomie Republicii Biuget, Magada, Acear, Banahevar, Miliard Lars, Romelic, Mokcem, Sașua Lebas, are RT Mișnolovani, proiecte, da, am avut drus, social ruida, Gianda Swiss, programa Ganova Horcielot, Acear, Matshovrebile Bistuis, mi da, am avut drum, Gasul Matselma, Romelic, turistul în Acad, Debis Kuthit, Martlas, Iko, precedento, Iko, Šeizleba, Iko, recordul Liceli, Mokcem, Sașua Lebarom, Biuget, ideo prometat, optimisturat, Dacă gegma, da, și să vă mi se dizorienti rebulia, titeolim gamut, ce oaze, titeolim problema zero melic, aciaris, mashorulips, acuhept, minda agunișnorom, cuen, saxnobat, gauzardet, bugeti, rogurts, turismis, hașec, obis, mimartulevit, samo si procentit gaizard, holot, amimartulevit, ce să vă mi se sa bugeto asigne vide, și adgens, teksunet milion lars, romelic, mokcem, sașuale, baskideu pro. Efecturat, da, opozițiunilor, patul mi-a dat clienat aceara, sa arta și oricio turistul bazrebze, asemenea mi-a dat agnuștul om gauzarde, cuen, bugeti și rogorți, ciandacuis mimartulebit, practiculat, agaruțeut, cuen smat schorebleb, gibidan gadahte, vinaidan, es programe bisturlat, parausmat, sa medicino sa ciroebleb, asemenea mi-a dat agnuștul om, cuen, uagdzelept, socialuri, politici, efecturat, canhurțelebas, rogorți. Eco-migranti ოჯახების მიმართ, ასევე შესაბამისი კატეგორიის ოჯახების მიმართ, მინდა აღნიშნო რომ eco-migrantების დაფინანსება მათი საცხოვრით უზრუნველყოფა წელს კიდევ უფრო მეტად გაიზარდა, ნაცვლად 30000 ლარისა შეადგენს 40000 ლარს და ასევე მოგეხსენებათ რომ ჩვენ უკვე დასკვნით ეტაპზე ვახორციელებთ ოცნების ქალაქის მშენებლობას, უკვე 580 ოჯახი ძალიან მალე მიიღებს ახალ საცხოვრის, ასევე უკვე დაიწყება მეორე ფაზა, რომელიც მოგცემ საშუალებას სრულად დავაკმაყოფილოთ იქ მაცხოვრებელი ოჯახები, პატარები, შესაბამისად ახალი უსაფრთხო. Შეიძლება აი ტურიზმის თემას დაუბრუნდეთ, თქვენ უკვე დაასახელეთ ძალიან შთამბეჭდავი მონაცემები, ესე იგი გასული წელი ვიცით რომ მართლაც იყო რეკორდული, მაგრამ 2023-ში არანაკლებ, ესე იგი ამბიციური გეგმები გაქვთ. Რამდენიმე მნიშვნელოვანი საერთაშორისო მასშტაბის ღონისძიებაა დაგეგმილი, ალბათ უნდა დავიწყოთ პირველ რიგში აი ტურიზმის ოსკარად წოდებული ესე იგი დაჯილდოების აი ამ ცერემონიალით, რომელიც იგეგმება ბათუმში, ხო? Რა ღონისძიება იქნება ეს მოგვიყევით? Წელს ბათუმი უმასპინძლებს არამხოლოდ ტურიზმის ოსკარის გალა ღონისძიებას, რომელიც პრაქტიკულად მოიზიდავს მთელი მსოფლიოს წამყვან როგორც ტურისტულ კომპანიებს, ასევე შესაბამისად საერთაშორისო ბრენდებს და მართლაც ეს იქნება ბათუმისთვის და მთლიანად ქვეყნისთვის ერთ-ერთი გამორჩეული ღონისძიება. Ამავე დროს ჩვენ წელს უმასპინძლებთ Europis Sofla Turismis Generalur Ansambleas, kide upro metat khelsheuqobt ekoturizmis ganvitarebas da aseve aghnishnav rom Batumelevs mistumrebs elodebat namdvili safekhpurto dghesasstavli, vinaidan tsels dagegmilia Europis 21 tslamdelta chempionatis chatareba, romlis finalur matchsas umasminzlet Batumis akhal stadionze da ratkma unda gazrdili byudzheti turizmis mimartulebit daekhmareba rom qvela es ღონისძიება ჩატარდეს ძალიან მაღალი ხარისხით, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ კონდეს შესაბამისი რეზონანსი და აუცილებლად ეს მოგცემ საშუალებას, რომ ჩვენ გავიმეოროთ და კიდევ უფრო მეტად გავაუმჯობესოთ შარშანდელი უპრეცედენტო ტურისტული სეზონი. 2022 წელს უმასპინძლებთ 3 მილიონზე მეტ ვიზიტორს და წელს უკვე რა თქმა უნდა ჩვენ გეგმავთ, რომ ზრდა იყოს არანაკლებ 10%, რაც არის საკმაოდ ამბიციური გეგმა, როგორც პირადად ჩემთვის, ასევე მთლიანად გუნდისთვის, თუმცა ეს არ არის მხოლოდ ამბიცია, ვინაიდან ჩვენ არ კმაყოფილდებით მიღწეულით, ეს ნიშნავს დამატებით შემოსავლებს ჩვენი მაცხოვრებლებისთვის. Რა თქმა უნდა ტურიზმის სექტორი არის რეალურად ადგილობრივი ეკონომიკის ძირითადი ლოკომოტივი და ბუნებრივია ამ სფეროს ჭირდება კიდევ უფრო მეტი ხარდაჭერა. Ხო, იმიტომ რომ როდესაც თქვენ ტურიზმზე ლაპარაკობთ, თქვენ აღნიშნავთ რომ პრიორიტეტი არის მაღალმთიან აჭარაში, ასევე ტურიზმის განვითარება, აქ რა პროგრამები გაქვთ დაგეგმილი?
რიცხვებით რომ ვისაუბროთ, მხოლოდ გოდერძის უღელტეხილზე, რომელიც არის ერთ-ერთი სწრაფად განვითარებადი ზამთრის კურორტი, 200 მილიონლარზე მეტი საინვესტიციო პროექტები მიმდინარეობს, დაახლოებით 20-ზე მეტი საინვესტიციო პროექტი ხორციელდება და რა თქმა უნდა, ხულო ზარზმის გზის მშენებლობის პარალელურად დარწმუნებული ვარ, რომ უკვე წლის ბოლოსთვის ეს ზამთრის კურორტი ნამდვილად დაიკავებს თავის შესაბამის ღირსეულ ადგილს საერთაშორისო ტურისტულ რუკაზე და რა თქმა უნდა, აქვე მინდა აღვნიშნო, რომ შარშან არსებული სტატისტიკით ჩვენმა ქვეყანამ მხოლოდ ტურიზმიდან მიიღო დაახლოებით 3 მილიარდ ნახევარ დოლარზე მეტი შემოსავლები და 1/3 მოდის სწორედ აჭარაზე და ჩვენთვის მნიშვნელოვანია ინკლუზიური ეკონომიკის ფარგლებში რომ თითოეულ რაიონში, თითოეულ დასახლებულ პუნქტში იგრძნობოდეს ეს შემოსავლები, სწორედ ამიტომ გაზრდილი ბიუჯეტის ფარგლებში აბსოლუტურად ყველა მუნიციპალიტეტში განხორციელდება ახალი ტურისტული როგორც მარშრუტების, ასევე ახალი ტურისტული ინფრასტრუქტურის მშენებლობა გამოყოფა. ინფრასტრუქტურაზე უფრო დეტალურად ვისაუბროთ, პირველ რიგში საინტერესო იქნება ბათუმი აილენდი. ეს არის საკმაოდ ამბიციური განაცხადი, განსაკუთრებით ჩვენი რეგიონისთვის. რა ეტაპზეა მშენებლობა და როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი? რადგან მაყურებლისთვის ძალიან საინტერესო, ალბათ თქვენს გახსოვთ, რომ ამ პროექტს ყავდა ბევრი მომხრე და ასევე კრიტიკოსებიც. Პირველი მინდა აღნიშნო, რომ პროექტი შეუფერხებლად მიმდინარეობს, ასევე აღნიშნა, რომ საკმაოდ მაღალი ანდობა როგორც ინვესტორების მხრიდან, ასევე საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან, ამიტომ კერძო კაპიტალით, 10%-ით მოხდება ამ პროექტის დაგეგმილ ვადებში განხორციელება, რომელიც ბათუმს და მთლიან ქვეყანას შეუქმნის ახალ შესაძლებლობებს, როგორც ეკონომიკური, ასევე კიდევ უფრო მეტ კონკრეტულ ტურისტულ ტრაფიკებს შექმნის, ვინაიდან ეს იქნება ულტრათანამედროვე ახალი ტურისტული ინფრასტრუქტურა, ახალი სამუშაო ადგილები, 2000-ზე მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნება მხოლოდ ამ პროექტის ფარგლებში და ასევე მახარებს, რომ ჩვენ შევძლებთ კიდევ უფრო მეტად გავაფართოვოთ როგორც ბათუმის ადმინისტრაციული საზღვრები და ასევე კიდევ უფრო მეტად გაფართოვდეს შესაძლებლობები, ამიტომ ამ პროექტის მიმდინარეობას ჩვენ ძალიან ყურადღებით ვაკვირდებით და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ერთად შევძლებთ ამ პროექტის საერთაშორისო სტანდარტებით განხორციელებას. ასევე მინდა აღნიშნო, რომ არქიტექტორთა და ინჟინერთა ჯგუფი, რომელიც მუშაობს ამ პროექტზე, არის 2022 წლის საუკეთესო არქიტექტურული ჯგუფი ამერიკის შეერთებულ შტატებში და დარწმუნებული ვარ და ეს გვაძლევს კიდევ უფრო მეტ დობას როგორც პროექტის, ასევე მის ხარისხთან მიმართებაში. ერთი წლევანდელი ბიუჯეტის პრიორიტეტებზე საუბრისას თქვენ დაასახელეთ ტურიზმი, დაასახელეთ სპორტი და ცალკე გამოყავით განათლების სფერო. ეს ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი თემა. მოდით გვითხარით, რა გამოწვევებია განათლების სფეროში და თქვენ რა ცვლილებებს გეგმავთ? წელს პირველად საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურის როგორც ახლის მშენებლობის, ასევე მიმდინარე პროექტების განხორციელების გაგრძელების კუთხით დაიხარჯება 25 მილიონლარზე მეტი აჭარის ბიუჯეტიდან. ეს ნიშნავს, რომ მოხდება 90-ზე მეტი სკოლის რეაბილიტაცია და უკვე 2025 წლისთვის, როგორც ეს არის განცხადებული პრემიერ-მინისტრის მხრიდან, პრაქტიკულად ყველა რაიონში ჩვენ გვექნება ახალი სასკოლო ინფრასტრუქტურა და ასევე რეაბილიტირებული სკოლები, რაც დარწმუნებული ვარ, რომ შეუქმნის შესაბამის პირობებს მომავალ თაობას ხარისხიანი განათლების მისაღება და ეს რჩება პრიორიტეტად როგორც ბიუჯეტის დაგეგმის, ასევე მისი განხორციელების თითოეულ ეტაპზე. მოდით ვისაუბროთ კიდევ ერთ პროექტზე, სოციალური პროექტებიდან. თუ სწორად მახსოვს, საუბარი იყო, რომ თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში იგეგმებოდა სოციალური სახლების მშენებლობა. ეს პროექტი თუ გრძელდება, რა ეტაპზეა, რამდენ ადამიანს დააკმაყოფილებს და ასე შემდეგ, ეს დეტალები საინტერესო იქნება მაყურებლებისთვის? ყველა მუნიციპალიტეტში პრაქტიკულად იქნება ეს ქობულეთი, მაღალმთიანი აჭარა თუ ბათუმი ხორციელდება სოციალური სახლების მშენებლობა, როგორც აღნიშნეთ. ასევე მინდა გამოვყო, რომ ჩვენ გასულ წელს ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად გამოვაცხადეთ სახელმწიფო მიზნობრივი პროგრამა ბათუმი ავარიული სახლების გარეშე და უკვე დავიწყეთ შესაბამისი პროცედურები, რომლის ფარგლებშიც ძალიან მალე 1000-ზე მეტი ოჯახი ბათუმის მუნიციპალიტეტში გააგრძელებს ცხოვრებას უსაფრთხო ახალ გარემოში. ამ მიმართულებით აქტიურად მუშაობთ და ჩვენი გეგმის შესაბამისად შემდეგი 3 წლის განმავლობაში სრულად უნდა დაკმაყოფილდეს 3000-ზე მეტი ოჯახი, რომლებსაც წლების განმავლობაში უწევდათ ავარიულ პირობებში ცხოვრება და ასევე გამოვყო პროექტებს, რომლებიც ხორციელდება სხვა რაიონებში და
საბოლოო ჯამში, შემდეგი ორი წლის განმავლობაში სრულად მოხდება როგორც ყველა ეკომიგრანტის, ასევე სტიკი დაზარალებული ოჯახების დაკმაყოფილება. Ჩვენ ავტონომიური რესპუბლიკის ბიუჯეტიდან ხარჯავთ 80-დან 100 მილიონ ლარამდე, ხოლო ბათუმის მუნიციპალიტეტში ავარიული სახლების პროგრამის ხელშეწყობის მიზნით და რა თქმა უნდა მომავალწესაც ბიუჯეტის ზრდასთან ერთად ეს დაფინანსება გაიზრდება, რომ ძალიან მალე მოკლე და შემჭდომარე ვადებში მივცეთ ჩვენს მაცხოვრებლებს შესაძლებლობა გააგრძელონ უსაფრთხოდ ცხოვრება თითოეულ დასახლებულ პუნქტში. Ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენთვის წეგანაც თქვი და ეხლაც გავიმეორებ, ერთ-ერთ მთავარ საკითხად რჩება ოცნების ქალაქის საბოლოო დასრულება, პირველი ფაზა ძალიან მალე მორჩება და უკვე წელსვე დავიწყებთ ჩვენ მეორე ეტაპის განხორციელებას. Დაახლოებით 1300-ზე მეტი ოჯახი დაკმაყოფილდება მხოლოდ ამ პროექტის ფარგლებში და ასევე ჩემთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ 2000-ზე მეტ ბავშვს მიეცემა შესაძლებლობა იცხოვრონ ახალ საცხოვრში. Დიდი მადლობა, ჩვენ ის გადაგვრჩენია, რომ გისურვოთ წარმატება თქვენ საქმიანობაში. Მადლობა ინტერვიუსთვის კიდევ ერთხელ. Mă curăbăscă și eu, acces, mai ceres, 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 mă curăb